გეშინდებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ Lucky Block, ანუ ერთ ბლოკზე გადარჩენას, ოღონდ Lucky ბლოკებისას უბრალოდ ეს არ არის one block sky block-ი. აქ უბრალოდ უნდა ვიყოთ ერთ ბლოკზე და იგერ არის რაღაცა. და ესენი თვითონვე მქონდა რა, ესენი და არ ვიცი რატომ, შეიძლება კუნძულის გასადიდებლად. ეს სადო არ კითხვა მაქვს. იქ ჩასავარდნი, კაი, როგორც არის. კარგი, რამდენ რაღაცას ვაგდებთ? დაიმონდის წერაქვი. ეს წერაქვი არ ყოფილა შემეშალა. რა კარგი ნივთებია ჯერჯერობით. რამე ჩასაცმელი არ მაქვს? არა, ხმალი მაქვს ეს. რა? ეს რა? კარგი, არაც არ არის. ვაუ, სტეიკები. აბა რეებიდან იქ დონახო. ადგილი აღარ მაქვს და დაიმონდის ხმალია. და აი ესენი არ მინდა. ჩესტი კი არ დამიგდო, მაინც და მაინც, რაც ყველაზე მეტად მინდოდა. რა ადგილი მქონია მე თუნ არ ვიცოდი, მაგრამ ჩესტი მინდა ყველაზე მეტად. რატო ვერ ვიღებ კითხვა მაქვს. აბა იმის აღება აღარ შემიძლია. აბა ესეც. მოიცადე, what? რა არის ეს კითხვა მაქვს? ანუ რაღაც არ უნდა გადავაგდოთ. თორე ანუ აქაც ვერ ვიტან. არ ვიცი რატო იქნა გამოვასწორო, რა ვიცი. მეგობრებო, ჩესტი ამომივიდა და აი აგერ დავდგათ და შევდოთ ეხლა ეს რაღაცა ნივთები, რომელიც ჩვენ არ გვჭირდება და ავიღოთ ახალი ბევრი რაღაცები. ჩესტში ჩალაგება შემიძლია ყველაფრის და მალე ჩავალაგოთ. ჩადით. ესე და ესე ჩავალაგოთ. ბევრი ჩესტი მაქვს ძალიან. რამდენია ეს რაღაც? შალკერ ბოქსები. ეს რა არის? ოქროს ვაშლები, ვაუ, ძალიან მაგარია ჯერ, აი ძალიან კაი დასაწყისი გვაქვს. ვაუ, უფრო კარგი დასაწყისი. ეს დაენჩანტებულია. აუ, სო, ეს ძალიან მაგარია. რა მაგარ ნივთებს მიგდებს. ანუ ეს სად იყო? აი ესენი. კი არ და მიწა მინდა, მიწა. ეს ვარ ერთნაირად. აი კუნძული გავადიდოთ და შემდეგ კიდევ სახლი ავიშენოთ აი იქით. იგერ ვაპირებ. უბრალოდ არა, აქეთ ავაშენოთ. აქეთ მხარეს უბრალოდ ჯერ ცოტა დიდი კუნძული მინდა. აი ამხელა კარგია და ეხლა დავიწყებ სახლის აშენებას. მოდი, აი რომელი მომდის ყველაზე მეტი? ეს და ამიტომაც აი ამ მუქი ბლოკებით ავიშენოთ ჩვენი სახლი. ასევე ამასაც გავიკეთებ, რამე რო დამჭირდეს, ამით გავიკეთებ crafting tables. რამდენი ცალი გავიკეთე? ორი. მოდი, აგერ ჩესტის გვერდზე დავდგათ ეს ორი. ერთი კიდე მოვტეხოთ, ეს რეებია. ისე იქ ცხენის კვერცხებიცაა, უნაგირები. აქ ხო ცხენის კვერცხები იყო, კი, თუ არ ვცდები. ეხლა კიდევ ვეღარ ვიღებ. ესე კიდე არ შემიძლია. ამიტომაც აქ მაგრამ ესე შემიძლია? ესე და ესე აღარ უკვე. მოდი ესეც ჩავდოთ, მაგრამ აი ესე. და ეხლა მაინც არა, კარგი, ჰა. ესენი არც მინდა. ობსიდიანები ავიღებ ამებს ცოტა ხანში და დავიწყოთ მოდი სახლის აშენება. 36 რაში უნდა მეყოს, მე თვითონაც არ ვიცი. მაგრამ კიდე გავიკეთებ ეს, იმიტომ რომ ბევრი მომდიოდა, როგორც დავინახე. 80 და რაღაცა, მაგრამ 32 ავიღე ჯერ. კიდევ აი ესე, ესე. ესე სახლი ჰაერში რომ აქ არ ჩამივარდება. ეს, ესე, აი ესეც და ესეც. თუ გინდათ რომ შემდეგი ეპიზოდი გამოვიდეს, შემდეგი ნაწილი, ასე ვთქვათ, ეს ვიდეო ავიყვანოთ 10 ლაიქზე. არა, 5 ლაიქი იყოს. მოდი ეს ვიდეო ავიყვანოთ 5 ლაიქზე, ყველამ დალაიქეთ ეხლა ვინც ხართ, მიდით, მალე დრო ცოტაა, ეხლა აღარ გავაგრძელებ აი ამ წამს სახლის შენებას. ასე ვიდგები უბრალოდ და დალაიქეთ თქვენ, მიდით, გაძლევთ დროს, ეხლა მიდით და დალაიქეთ. იმედია ასწრებთ და ხო, იმედია მოასწარეთ და მოდი გავაგრძელოთ სახლის აშენება. ეს ჩემთვის ძალიან პატარაა. ისე ღუმე, აუ რას ვაკეთებ? ნაჯახი კი არ მაქვს მაინც. მწვანე შუშები ხო მაქვს? მინდა შუშები. ესენი უნდა მოვტეხო. აქ რომ მოვტეხო არ ჩავარდები. კი ხო? არა, კარგია. რო ჩავარდნილიყავი ეხლა. ესე ჩემი ინტრო იქ მაინც აღარ უნდა. პირველი ეპიზოდისთვის გვქონდეს ამხელა სახლი, მგონი კარგი იქნება დასაწყისისთვის ესეთი პატარა სახლი, მაგრამ რო არ გამოვგდით მთლიანად და ანუ ეს თუ მთლიანად ვერ ავაშენე, ჭერს გავუკეთებ სხვა რამისას, ანუ ჭერი ექნება თეთრი ბლოკები როა, აი მაგის ჭერი ექნება. აქ ესე მინდა და აქ კიდევ შუშებს ჩავსვამ. ერთიც. აი ეს. და კიდევ აქაც. 1 2 3 4. თუ ეს მაღალია იმათთან შედარებით. ხო, წესი. ხო, ერთი ზომაა, კი. მეთქი რატო დამაკლდა ესე ცოტა გული თქო და მერე გამახსენდა ესეთი მაგარი აბჯარი რომ. ეს ხო, კი, ეხლა ეს ყველაფერი ერთად უნდა შევაერთოთ, იმედია მეყოფა. აი, აუ! ეს რანაირად უნდა მეყოს. და ხო, მეყო. ესენიც აღარ გვინდა. იმედია კარებისთვის დამრჩება, იმიტომ რომ ამით კეთდება ის კარები, რომელიც მინდა რომ ჩავსვა. აი ამ წამს ჩემ სახლში. მაგრამ კარებისთვის რაღა დამრჩება. კუთხეებიც ხო უნდა ეხლა ამას. აქ ორი სალი დარჩა, მაგრამ ორი კარები აქ კარგი რა. აღარ მაქვს. გუნდები რათ მინდა? მოდი კიდევ ერთ ამას არ ცალკე ბლოკს დავდგავ, მოდი და როცა მოვინდა მოვტეხავ პირდაპირ აი აქ დავდგავ და აი აქ ჩავალაგებ ამ გუნდებს და ცხენიც უნდა მოვითვინიე რომ მეგობრებო ცოტა ხანში. და ბარი მაქვს, რაც ძალიან კარგია. მოდით ჩესტს აქ ჩავდებ 31-ს. ესეც, ესეც, ესეც და ესეც. და ანუ ეს უნდა მოვანგრიო, ანუ ესენი უნდა მოვანგრიო მიწებს, იმიტომ რომ უშნო გამოდის მერე და აქ რა ვიცი სხვა რამე ბლოკს ჩავუდგავ. არა, იდეაც მაქვს. ეს ორი მოდი იქ ჩავუდგათ და ეს ერთი აქ. და აქ ამებს ჩავუდგავ თუ ლამაზი იქნება. აი ესეთი. აქ კიდევ მაღლა შუშებს და აქ შუშები აქ ჩავდე არა. ანუ ეხლა მე მინდა აი ასეთი კარები რო გავიკეთო, მაგრამ ცოტა სხვანაირი მინდოდა, მაგრამ ეს იყოს აი ესეთი კარები მინდოდა და აღარ დამრჩა. და აი ესე. ეს ჯერჯერობით ჩვენი დასაწყისისთვის არის სახლი, რომელიც საჭიროა ზომბებისგან თავდასაცავად. და მოდი ეხლა ესეც ესე შევავსეთ. სინამდვილეში არ ვიცი მეყოფა თუ არა ამდენი ცალი. არა, ეს არ მეყოფა. ყველაზე არა, ეს შანსი არაა რა ცოტა დამრჩა. კარგი, ჰა. ეს მეგობრებო ვტეხავ ეხლა და არ ვიცი რები დააკეთე. მეგობრებო, ნეზერიტი თუ ნეზერაიტის ბლოკები დამიგდო. ეს რებია? ტოტემი! ვაიმე, პირველივე ეპიზოდი არის ძალიან მაგარი. მეგობრებო, უბრალოდ აქ შუშები აღარ მეყო. ეგ თქვენც იცით უკვე და მოდი აქ ამეებს ჩავალაგებ და ცხენის ვაიმე და ცხენის კვერთხს დავიტოვებ, რადგან მჭირდება. ესეც, ვაიმე ეს აქ, ეს აქ და ეს. ეხლა ცხენის კვერცხი ხომ მაქვს? აი ესაა ცხენის კვერცხი. და წავალთ ეხლა აქ. და უნაგირიც მინდა, მაგრამ რა ვაჭამოთ ცხენს? სტეიკებს არ ჭამს. უნაგირი რო დავაბდვა პირდაპირ გირით, მაგრამ არ დაედება ხო? ცხენო, მოდი აქ. კარგი, ჰა, მოძრომა შემიძლია? კი, ხო. ერთი ჩახტი. ვა, მოვითვნიერე? მოიცადე? კი, მოვითვნიერე. კარგი, ცხენ, ნეტანც არ მინდა ჩავარდე. ორი ახალს გავაჩენ. ნელი ხარ ძალიან, ეგ მაინტერესებს. თუ ნელი ხარ, აღარ მჭირდები, მადლობა. კარგი, ჰა, როგორ არ მჭირდები. მაგრამ აი აქ ცხენი რაც მინდა ესეთ პატარა სივრცეში კითხვა მაქვს თქვენთან. მაგრამ მე გავაჩინე და თქვენთან რატომ მაქვს კითხვა. კარგი, ჰა, მოდი დავიწყოთ გაკეთება. აქეთ იქნება ცხენის ადგილი. არ ჩავარდი. ეხლა მე ღობეებს გავაკეთებ ამისგან, ხო მომივა? კი, ეხლა ამისგან ჯოხები, ჯოხები სადაა? ჯოხები. ესე. 36! ვაიმე მეგობრებო, ეს რა ხდება? და რა შეგვეძლება? ის შეგვეძლება, რა ქვია, ღობეები, crafting table. ხო, ეს ნეზერიტია თუ ნეზერაიტი? და მაშინ რატო ვერაფერს ვკრაფტავ, ეგ მაინტერესებს. თუ ამით არ იკრაფტება, კარგი როგორ იყოს. მოდი ეხლა ჩვენ იცით რა ვქნათ? მე არც ვერ ვიცი. ღობეები როგორ გავიკეთო კითხვა მაქვს. აა, არ ყოფილა. ესე კიდევ ესე ღობეები კიდევ გვინდა. იქნება ამდენი გვეყოს. ეხლა ეს ცხენი რომ მკვდარი იყოს. ე რა ჭკვიანი ცხენია მეგობრებო, ნახე, მიხვდა რომ აქ უნდა იყოს ეს მთელი ცხოვრება ჩაკეტილი და დადგა აქ. ესეც. იმედია მოეწონება აქ ყოფნა. და თუ წამოხვალ აქეთ, კარგი იქნება. ჩქარია ისე, ეგ მინდა გავტესტო და თუ გადაახტება აქ. თუ ხტუნვა არ იცოდა, ეგ ცხენი რა ჭირდა მინდა. აბა მოდი ვნახოთ. ესა? კი, შეუძლია. თან სწრაფიც კია. აი ეტყობა რომ სწრაფია და თან კარგად ხტუნავს, აი ნახეთ. უყურე? ბოლო აი სწრაფია. მაგრამ მატყლი მეტი არ მაქვს მაინც. ამას გავტეხავ აი ხლა და ავიღებ რაღაცებს. მატყლი არ, მოიცა ჩესტში დავნახო მატყლი თუ მაქვს. მატყლი არ მაქვს. კარგი, იქაც არ მაქვს. ამიტომაც ეხლა ჩვენ მატყლი კი არა, ღობე გვინდა კიდევ ერთი, რომელიც აი ეს. ესეთი ფერის გვინდა, თან რომ ვიცნოთ სადა გასასვლელი, უბრალოდ აქ მინდოდა რომ დამედგა. მიცადე, მოტყდი შენ. თუ ესაა შუა. ერთი, ორი და აი აქ. კარგი, ჰა. აი აქ ჩავდგათ. მოდი და აგერ ესეც ჩვენი ცხენი. თუ მოგეწონებათ ვიდეო, არ დაგავიწყდეთ და ლაიქება და არხის გამოწერა. და ის ნეზერაიტია თუ არა ვერ მივხვდი, მაგრამ კარგი. ესეც მინდა. ეხლა მე მინდა რომ ერთ-ერთი crafting table წავიღო ჩემ სახლში, რადგან დამჭირდება. ავიღოთ, ჭერია აქ ჩემ სახლს. არა აქ. გადამივარდა, არა, აგერ მაქვს. კარგი. ესე კარგი, ეს ასე იყოს ჯერჯერობით. და ჭერი არა აქვს, ამიტომაც გავაკეთებ. მაგრამ შუშები არ მაქვს, აქ როგორ ჩავდგა. ეს შალკერ ბოქსი გვერდზე. ეს შალკერ ბოქსს ხო შემიძლია ფერი მივსე. აი ესე, მეგობრებო, ეხლა მე ეს ხო მაქვს, ამით ეს ჯერ იარმუნქი. ეხლა ამით ავიღებ შალკერ ბოქსს და ფერი თუ შემეძლო მივცემ შალკერ ბოქსს უეჭველი ფერს. აქ შემიძლია? თუ კი არ შემიძლია, ხო, იცოდი. აბა მოდი კიდე გავიკეთოთ. შეიძლება crafting table-ში, თუ მეც ხო crafting table-ში. როგორც ჩანს, არ შეგვიძლია ფერი მივცეთ შალკერ ბოქსს. აი ასე არ შეგვიძლია მაინც. აა, შეგვიძლია. აი ესეც ასე. ლურჯი შალკერ ბოქსი. ეს მოჯადოების მაგიდა, მოდი აგერ დავდგათ და რა მოვაჯადოოთ ლაპის ლაზული მაქვს, მაგრამ ლეველები არ მაქვს. ნოლი ლეველი მაქვს, ხო? იქნებ აქ იყოს ლეველების ისინი. არ არის. კარგი. მოდი დღევანდელ ეპიზოდს ამით დავასრულებთ და გემშვიდობებით და მოდი ერთ წუთს რამდენიმე გავტეხოთ. ეს რა? ეს რები დავაგდეთ? ეს რა არის? ნახეთ, უაიმე. მეორე ნაწილს გადავიღებ. ეს ვიდეო წავა 5 ლაიქზე და ლაიქეთ ყველამ და გამოეწერეთ არხი. პაკა.